მოგესალმებით, გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩემს ჯერ კიდევ დაუსრულებელ სახლში. მოკლედ თქვენ შერჩევის პროცესში ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღეთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. რაც მოდუში ავარჩი, ახლა ვეცდები რომ ჯერ კიდევ დაუსრულებელ პროცესში დაგათვალიერებინოთ მაქსიმალურად. ეს არის ის პოპულარული კარი, რომელიც ავარჩი ულამაზესი და ჩემს თეთრ და ნათელ სახლს ძალიან მოუხდა. ეს არის სივრცე, რომელიც ზუსტად ესეთი წარმომედგინა, როგორიც იყო. ეს არის ის ჯადოსნური ფიზელინი შპალერი, რომელიც ახლოს თუ მოხვალ ნახავთ, ვარი ძალიან ლამაზი ორნამენტებით და მე იღებება რა თქმა უნდა ბეტეკის საუკეთესო საღებავით, რომელიც ირეცხება, იწმინდება, ნესგამძლეა და მოკლედ სასწაულ მოქმედია. ამბობენ რომ შპალიერს ფიზელინის მოგააკრავ, მე იღებება ფანტასტიურად და ძალიან ლამაზია და ყველა დეტალს და ყველა რაღაცა ნიუანსს არასწორისას ყველაფერს ასწორებს, მაგრამ ვერ ვიტყოდით, იმიტომ რომ ნახეთ, ზემოთ ფიზელინი არ არის გაკრული, მაგრამ ფანტასტიკური შეღებილია, ერთგვაროვანი და ძალიან ლამაზი. მოკლედ მინდა რომ ახლა თქვენი აქცენტი გავაკეთო ამ გრანიტზე, რომელიც შევიძინე სულ ახლახან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შენაძენი ჩემთვის. ფერები არის ფანტასტიკური, ახალგაზრდა თქვენ ზოსაუბრობ და ხას მშვიდობა. მოკლედ შევჩერდით გრანიტზე, აი ესეთი გრანიტი მინდოდა ზუსტად. აი სადა, ძალიან თეთრი და ერთგვაროვანიც რომ არ ყოფილიყო, ნახეთ როგორი ლამაზი ორნამენტები აქვს და შემოსასვლელში და სამზარეულოში იდეალურია თან ფერია ისეთი, რომ ძალიან კარგი მოსავლელია. ნუ ხარესხზე უკვე აღარ ვლაპარაკო. ეს ის კარი, ოღონდ ახლა უკვე აბაზანის არის ეს კარი, ხელი ფურნიტურა, რა თქმა უნდა, მოდუში მაქვს ნახეთ. ეს ნიჟარა, უნიტაზი და ყველაზე მნიშვნელოვანი აქსესუარები, რომელიც უნდა იყოს უჟანგავი, რომელიც უნდა იყოს მაღალი ხარისხის, რომელიც დიდხანს უნდა ძლებდეს და ამ პრინციპით შევარჩიე აბსოლუტურად ყველა სფერი წესრიგისთვის. ეს ფურნიტურა აქაც, აი აქაც და ძალიან კვაყოფილი ვარ მართლა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი შენაძენი არის. ახლა მე დაივანზე გაგიყვანოთ. იქ არის ძალიან მაღალი ხარისხის კერამო გრანიტის ფილები. ესეთი ნეიტრალური ფერია და ძალიან ლამაზი გამოვიდა. მოკლედ, რა თქმა უნდა, დაუსრულებელია ჯერ რემონტი. იმისთვის, რომ ჩვენს დასრულებულ სახლში კიდევ ერთხელ და ლამაზად გიმასპინძლოთ, ჭირდება რაღაც აქსესუარები, რომელიც რა თქმა უნდა მოდუში უნდა შევიწინო. გახსოვთ, შერჩევით პროცესშიც რომ ვიყავით, ვთქვით, რომ აი ამ სარკეებს შეგდგომ დაუბრუნდებით. მოკლედ, აქ მჭირდება სარკე, ლამაზი ნათელი, რომელიც შეთვალიერებული მაგრამ ერთხელ კიდევ ავარჩევთ. აი აქ მჭირდება ჭაღი. სხვათა შორის მოდუში არის ძალიან ფართო არჩევანი ჭაღების და კარგახანია არ დაგვითვალიერებია და მოკლედ შევიაროთ და იქაც დავათვალიეროთ და ერთად ავარჩიეთ. აი აქ მჭირდება სარკე, რომელიც დაასრულებს ჩემს ლამაზ აბაზანას და ძალიან ლამაზი ერთი განათებული ჭაღი აბაზანისთვისაც შეთვალიერებული მაქვს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგზარდით ჩემ დაუსრულებელ სახლში და როცა აი ამ საბოლოო ფურნიტურას ვიყიდი, კიდევ ერთხელ გელოდებით და უკვე დაგხვდებით, როგორც ნამდვილ მეგრელ დიასახლის ეტაპებში.